ლანა წაშლა მინდა. ერთი წუთი ქალბატონო. ლანა, აი ეს მაკარონი წამიშალე რა. ეს რატო წააშლებინა ახლა ეს მაკარონი? დედა ეს არ ყოფილა ბიჭო სააქციო. მეორე აიღე მეორე აქციაში. ორი შეკვრა, მიდი. და ეს ჩემიანი ის როა ქულებზე გადავიყიდოთ ტკბილეული. აბა რომელი მაჩვენე? რამდენ ქულაზეა ეს 200? აიღე ხო ერთი ცალი მიდი, რაღაცა 700 ქულა მაქვს და მეყოფა ყველაფერზე. დედა ეს კარაქიც ქულებზეა, მაჩვენე. ხო გიყვართ ეს კარაქი თქვენ? ეგ კი და ადრე რომ მოգქონდა ხოლმე, იმას რო პურზე მისვამდი, ფანჯრიდან ვყრიდი. ძაღლები ჭამდნენ მერე. მახსოვს ხო რო გამოგიჭირებ, ლამე შენი თავი ბაჭამე მერე იმ ძაღლებს. მომისმინე, აქ რომელია ის სოსისი თქვენ რო გიყვართ, კაცუნა? ხო, ამასაც ავიღებთ მაშინ, გადავცვლი 150 ქულაში ძვირფას. აუ პარკი იყიდე რა სალაროსთან თორე მე წინასწავით კარაქ ჯიბეში აღარ ჩავიდებ. გაყინული იყო და რო დინებოდა წვეთავდა შარვალში. ესე იგი ყველაფერზე წუწუნი გაგონილა? წადი მიდი სალაროსთან. ესენი ყველაფერი თქვენია. კი ბატონო. ეს ქულებზეა გავატარო, ჩამოვაჭრა. კარგით. 450 ქულა იქნება ეს ჩამოგეჭრებათ. 217 გრჩებათ კიდევ. ეხლა კიდე დაემატება. პარკი გნებათ? არ მინდა იყოს, ხელით წავიღებ. აუ აიღე პარკი. ხა გავიგონო.